გოგიჩაიშვილის ისო ხო ადრე ჩვენ თანამბრძოლიო სერიოზული ადამიანი სერიოზული ქამელეონი ქამელეონი და სხვა ავტორიტარული სისტემა რომელსაც ყავს ერთი კაპიტანი და ის იქ არსებობს არანაირი რაღაც თანაშემწე კაპიტნის იქ არსებობს უბრალოდ ამ გემზე ის ადამიანი არის კაპიტანი დანარჩენი ყველა არის ბოცმანი კი ბატონო თუ გინდა იყოს მეტაფორული ვინაო რა მეტაფორული ეს პრინციპები არის დღეს ხა ივანიშვილის კარის თქვა მოიცა გააჩერე ბოცმანი თქვა ბოცმანი არის ის დედა მომიგდეს ვინ არის რო ბოცმანი არის მატროსების უფროსი ანუ თანაშემწე ბოცმანი არის მართლა ძალიან მაგარი ტიპია იმაზე კაპიტანიო ამან კაპიტანიო კაპიტანი არის რომ მე ქვევით იერარქიულად ხო და ხო და ქვევით ჩეულებრივი მატროსები ბოცმანი ყველგან ეგრეა ყველა ქვეყანაში არის კაპიტანი და მე არის ბოცმანი ბოცმანი არის ბოცმანი გონია დაბალი დონე ბოცმანი კი არა გემის მეტაფორას რომ ცდილობს მე უკვე მაგაზე ვარ გაოგნებული რომ თავის თავთან გაბედა რომ ისე სხვა თავს ილაპარაკოს არა ინგა გრიგოლიას ენით ხო გოგიჩაიშვილზე ერთადერთი რაც მახსენდება არის ტოპ უმადური ადამიანი რომელმაც არც ყარსა სახელს არ დავასახელებ ზემდეგია აკოსტავიც ვიტვირა ვინც ესე იგი შექმნა ეს ტიპი დაეხმარა ყველაფერში, ყველანაირად გვერდში დაუდგა, მერე გამოვარდა და დაუწყო მათ ლანძღვა. ანუ აი ესეთი კალიბრის ადამიანი, ტოპ უმადური, აი გია ხუხაშვილი ამასთან შედარებით. არა, არა, ერთი კალიბრი. Ну გიაც ისეთ ახა ბიზნეს ნაჩუქარს სახლში რო ცხოვრობს. იქიდან რო ბიზნეს ლანძღავ. ეგ ვაფშე, ეგ ცოტა რო ფიზიკურია. ხო, ეგ მეტაფიზი, ეგ უკვე აქვს. ეგ გაბედო რა. ხო, ეგ უკვე აქვსია. უბრალოდ მე ვერ ვამბობ. სხვა ჰერმენევტიკა ჭირდება. უბრალოდ მე ვერ ვამბობ, თორე გაცილებით მეტი რამ მიიღო ბიზნესგან, ვიდრე სახლიდან ნებისმიერი მატერიალური რამია. გაცილებით მეტი. კი ბატონო. არ მინდა ლაპარაკი, მაგრამ აი ამას რო იმას იზავ რა ქვია. ხო, და აი ესეც სადღაც მაკალიბსი არის რა. ხო. კაროჩი. ზეროს დაფასება. ბოცმანი. ზემდეგი რომელსაც ეულება გემზე წესრიგის დამყარება, სახელმწიფო სამუშაოების ხელმძღვანელობა. ბოცმანი კაი ტიპია, ბოცმანი არ არის. იუნგა უნდა ეთქვა, მაგრამ არის ეს იუნგა, ხო? ან კოკიც კაი ტიპია, საჭმას მიც აკეთებს. იუნგა უნდა გეთქვა, იუნგა, მაგრამ ნუ არის, არა აქ წაკითხული ისინი რა ქვია, რობიზონ კრუზო.